ქვეყნის ტერიტორიაზე მოხდა გადაცება. დიახ, ჩვენს ტერიტორიაზე. იმის შემდეგ ვერაფერს ვერ გებულობთ. ძალიან გთხოვთ, რომ დაგვეხმაროთ. თქვენ ზიმეძე ვართ, ჩვენ მეტი არაფერი არ შეგვიძლია, ჩვენ შეგვიძლია ის, რომ აქ დავდგეთ, ვიშიმშილოთ, ღამები გავათენოთ. ყველაფერი რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, ოღონდ ძალიან გთხოვთ, მიშველეთ დაგვეხმაროთ ჩემი ძმა და ჩემი მამა. უნებელი რომ დაგვიბრუნოთ, ჩვენ არა გვაგრით იმის საშუალება, რომ სოციალურ დაოცველი ვართ, ფულადი რომ მოგთხოვონ იმისი გადასახდელი თანხა, არაფერი არა გვაგრით. ჩვენ მამისი მეძებ ცხოვრობთ. ძალიან გთხოვთ, რომ დამეხმაროთ რამენაირად, იმიტომ რომ ჩვენ ამის მეტი არჩევანი აღარაფერი არ დაგვრჩა. ამ ყველაფერზე და ცენტრალურ დონეზე ჩაეცდებიან ჩვენები, რომ ასე ვთქვათ, მათ ყოველდღიურად წესრიგში იყოს. ეს ისე არის, ესე მიუჩეჩება არ მოხდეს და არ მოხდეს ის, რომ თქვენ შეგატოვოთ. ძალიან სამწუხაროა, რომ განსაკუთრებულად ბოლო პერიოდში ხშირი გახდა შემთხვევები, როდესაც რუსი ოკუპანტები დაუბრკოლებლად გადმოდიან ქართული მხარის კონტროლირება ტერიტორიაზე და მძევლად აჰყავთ საქართველოს მოქალაქეები. საქართველოს ხელისუფლებას კი ამაზე არ აქვს ქმედითი პასუხი. ამ დე-ფაქტო საზღვარს იცავს ქართული მხრიდან 4 ძალოვანი სტრუქტურა და მიუხედავად ამისა, საქართველოს მოქალაქეები მაინც არ არიან დაცული და მაინც თავს გრძნობენ დაუცველად. ჩვენ მოუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას, რომ გააკეთოს ყველაფერი იმისთვის, რომ დაკავებული საქართველოს მოქალაქეები განთავისუფლდნენ დროულად და დროულად უნებლები დაუბრუნდნენ თავიანთ ოჯახებს. ჩემი ხალხი ვინც აქ დგას, დაიწყებს ყველა შიმშილობას. აი, აკვება. უკანონოდ ხდება საქართველოს ტერიტორიაზე კონტროლირება, ტერიტორიაზე გადმოსვლა, ოკუპანტების გატაცებები, ყველობები და ყველაფერი. ეს იმას ხატყობს, რომ ფაქტიურად საზღვრის დაცვის დეპარტამენტი, თავდაცვის სამინისტრო, შინაგან საქმეთა სამინისტრო, უშიშროება და ასე შემდეგ შესაბამის უწყვებები ვერ მუშაობენ ჯეროვნად. აი, ამიტომ ბუნებრივია, საზოგადოებას აქვს დაუცველობის განცდა და ეს არის ყველაზე დიდი უბედურება, რაც შეიძლება სახელმწიფოს კონდეს.